სახელობის ქართული ხალხური სიმღერის მუზეუმი, სადაც დავალებულია არაერთი ლოტბარ მომღერლის ბიოგრაფია. ეს არის ხალხური ჩონგური, მეგრული ხალხური ჩონგური, გაკეთებული არის კაპიტონ ცანავას მიერ და ეს გამოგვეცაჩვია ვახტანგოვა ჯორჯიკიას ოჯახიდან. პატეფონი, მე-19 საუკუნის გერსაკრავი, რომელიც ჩვენ გადმოგვეცათ საჩუქრად, ეს გახდათ სულდელი კაცი, შოთა ფეგუავა, რომელმაც არა ერთი ანსამბლი და გუნდი ჩამოაყალიბა ზუგდიდის რაიონში და მისი ანსამბლის წევრები იყვნენ ძალიან ცნობილნი, არაჩვეულად ასრულებდნენ მეგრულ ხალხურ სიმღერას და ყავდათ ძალიან ბევრი საშული იმპროვიზატორი. რაც შეეხება ტრიფონ ხუხუას, მისი გუნდი მოგახსენებათ იყო 1970 წელს წარჩინებული გუნდი, ამით ოლიმპიადებში არაერთი გამარჯვებით ასრულებდა ახმიერ შესრულებული სიმღერები და არაერთი სიგელი მიუღია რაიონის დასახარად. რაც შეეხება აი ამ სურათს, ეს არის პანდემონ ბოჭკუვა, რომელიც მოღვაწეობდა სენაკისა და ხობის რაიონში. მის მიერ მომზადებული გუნდები ყოველთვის აღწევდნენ წარმატებებს. რაც შეეხება აი ეს ხარი ძალიან მიყვარს განსაკუთრებით, იმიტომ რომ ეს არის ასთამო მარგანია, აფხაზი კაცი, რომელმაც შესაძლებლად უცხოვდა ქართული ხალხური სიმღერებისა, იცოდა აფხაზური სიმღერები, ასრულებდა მის ფია შესაძლებლად იმუშებს თავის პროგრამაში. მოყვარული იყო ქართული ხალხური სიმღერისა, მან ყველა სიმღერის ყველა ხმა თანაბრად იცოდა. რაც შეეხება იროდი კალანძიას, კალანძია გახლავთ ზუგდიდელი კაცი, რომელიც მოღვაწეობდა აფხაზეთში, მან ჩელიძეს ალერტას ზუგდიდში შექმნა სკოლა და მისი სკოლის სასწავლო ნაწილი იყო იროდი კალანძია და მათ არაერთი მომღერალი აღზარდა. რაც დიდ წარმატებას უქანდა ფოლკლორისტიკის დარგს. რაც შეეხება 1966 წლის 31 მაისს, ეს არის პროგრამა, სადაც ახთან ჯორჯიკია, როცა გამოდიოდა სიმღერით, ის ასრულებდა აფხაზურ სიმღერას, ცერებზე იდგა და ჩონგურით ხელში. ეს იყო ვირტუოზი შემსრულებელი კაცი, რომელიც იყო 100%-იანი სმენის და არაჩვეული რიტმის მქონე. რაც არ უნდა თვითონ ცხოვრებაში, რაც არ უნდა ხმაური ყოფილიყო, ზუსტად ტონში ააწყობდა ყველა ინსტრუმენტს, რომ დახმარება არანაირი არავისგან არ შეძლებოდა. ეხლა საინტერესოა კიდევ აი ეს კუთხე, იმით რომ აქ არის გამოფენილი ოთარ დიხანიჯია თავის ანსამბლთან და იშხელთან ერთად. თამარ იშხელთან ის გახდა მისი უახლოესი მეგობარი, რომლებიც და იშხელები ასრულებდნენ კომპოზიტორისა და ექიმის ოთარ დიხანიჯიას სიმღერებს თავის რეპერტუარში. აი ეს არის ანსამბლი ბანძაში კულტურის სახლის ანსამბლი, რომელიც მან ჩამოაყალიბა 1959 წელს და თვითონ გახდათ ექიმი, რომელიც 1945 წლებში გახდათ სამამულო ომში და ამ მომიდან ის ადრე ჩამოდის, რამე თუ ის დაიჭრება და შემდეგ მოღვაწეობას განაგრძობს ბანძაში, მიუხედავად იმისა, რომ მაკი გაიზარდა და დაიბადა ქუთაისში. ზუკულოლუას სახელობის ქართული ხალხური სიმღერის მუზეუმის სამეგრელო დაარსდა 2007 წელს. პირველი მის გაიხსნა ეს საფესტივალოდ და ერთგვარად საჩუქარი გადაეცა სრულიად საქართველოს ხობის რაიონში. მინდა გითხრათ, რომ აი ამ უდიდეს ჯომის გამწევი გახდათ პრეზიდენტი ხობის ფონდისა, ბატონი გოდერძი ბუკია თამის მეგობრებთან ერთად. 2003, 2005, 2007 და ასე ყოველ მეორე წელიწადს ხობის რაიონში ტარდება
ფესტივალი მეგრული ხალხური სიმღერისა, სადაც ჩამოდიან არაერთი წარჩინებული ლოტბარ მომღერლები. ბატონი აზორ ერქომაიშვილი ახლავთ ის პიროვნება, რომელმაც ძალიან დიდი წვლილი შეიტანა მეგრული ხალხური სიმღერის განვითარებაში და მან თავის გუნდთან ერთად არაერთი შესანიშნავი ლიტერატურა გამოსცა და ჩვენამდე მოიტანა ჩაწერილი მეგრული ხალხური სიმღერების სანოტო კრებულები. ჩვენ ვამაყობთ, რომ არაერთი შესანიშნავი და არაჩვეულებრივი სტუმარი მყავდა. ეს არის ბატონის ზურაბ სოტკელავა, რომლის იუბილე საფესტივალო დღეებში ხობის სინამდვილეში აღინიშნა. აგახლავთ ასევე შესანიშნავი ოპერის მომღერალი ქალ ბატონი პავლა ქასრაშვილი, უდიდესი მომღერალი ელენე აბრასცოვა მაყოლა ქასაშვილთან ერთად და ჩვენ საყვარლეს მომღერალთან, კომპოზიტორთან ალექსანდრე ბასილაიასთან ერთად არიან წარმოჩენილი ამ სურათზე. ეს იყო უდიდესი ზეიმი, რამე თუ კორიფეები ჩამოდიოდნენ და ჩამოდიან აი ამ ფესტივალებზე და ქმნიან საფესტივალო განწყობას ჩვენ და სასიხარულოდ. აი ეს არის ყველაზე საინტერესო ჩვენთვის, ეს არის სიმღერა სამეგრელოზე ფესტივალის ჟანს, ჩვენი რაიონის ანსამბლი მუზარ ზარანძიასთან ერთად და აი ეს ახლავთ ჩვენი სასიხარულო მომღერლები, რომლებიც ამშვენებდნენ აი ამ ჩვენს ფესტივალს სიმღერა სამეგრელოზე. ფესტივალები არაერთი ჩატარდა ჩვენთან, მაგრამ საინტერესო ის არის, რომ უდიდესი შრომა გაწია ფონდმა, მან გამოსცა არაერთი კრებული, სადაც ჩაწერილია ქართული ხალხური სიმღერის ნიმუშები, გამოიცა არაერთი ლიტერატურა, სადაც აღწერილია საფეთქებად თითოეული ლოტბარ მომღერლის ცხოვრება თუ შემოქმედება. ჩვენ ამით ვმადლობთ უფალს, რამაც ეს ყველაფერი ჩვენთან არის დაბანებული. ჩვენ და სასიკალო შეიძლება ითქვას, რომ ვლადისლავ ბულახოვი თავის ანსამბლთან ერთად, რომელსაც ჰქვია ვრემენა გოდა, იყო ჩამოსული ხობის ფესტივალზე და მათ არაერთი შესანიშნავი ნაწარმოებები, შესანიშნავი სიმღერები შეასრულეს და მათ შორის მათ აკომპანიმენტი გაუწიეს ზურაბ სოტკელავას, რომელიც აპლოდისმენტებით დაჯილდოვდა ხალხის გასახარად. რაც შეიძლება ბენეფის ივერიისას, ბატონი ალექსანდრე ბასილაიასი, რომელიც ჩატარდა ჩვენთან ხობში, აი ამ ბენეფისმა არაერთი გამოხმაურება ჰპოვა. ეს არის უსაყვარლესი ხალხი და უსაყვარლესი პიროვნება, შესანიშნავი კომპოზიტორი ჩვენი თანამედროვეებისა, რომელმაც შექმნა ძალიან ლამაზი მუსიკა და რომელიც დღეს და მომავალშიც ჯერ არ იქნება ძალიან მოსაწონი მომავალი თაობისათვის. ჩვენ ბედნიერნი ვართ, რომ ხობში გვაქვს მუზეუმი, რომელსაც ჰქვია სიმღერის მუზეუმი. რამე თუ აქვს დავალებულმა ქართულმა ხალხურმა სიმღერამ არაერთ მომსვლელს შეამყარა ქართული ხალხური სიმღერა და აწარმოებს უდიდეს პროპაგანდას ამ მიმართულებით. თუნდაც ეს დარბაზი იმითაა საინტერესო, რომ აქ არის გამოფენილი გორდელას სხვადასხვა სურათები და ამ სურათებზე აღწერილია ჩვენი ლოტბარ მომღერლები, რომელმაც საზღვარგარეთ გაიტანეს არაერთი ქართული ხალხური სიმღერა, არაერთი კუთხისა, მათ გაიტანეს ასევე შესანიშნავი კომპოზიტორთან ნამუშევრები და მათ შორის სიმღერა გალობები დიმიტრი მეორის მიერ დაწერილმა, დემეტრე მეორის მიერ დაწერილმა შესანიშნავმა გალობამ, რომელსაც ჰქვია შენ ხარ ვენახი, საზღვარგარეთ ბევრს ყური მოშრა, გული დაუამა და ტაში დააკვრევინა ქართველებისათვის. მე მინდა თქვა ის, რომ მადლობელი ვართ იმით, რომ ხობში გვაქვს ასეთი შესანიშნავი კერა. აი აქ აღიზარდა არაერთი მოსწავლე, რომელმაც შეითვისა და გაითავისა ქართული ხალხური სიმღერა. ისწავლა საკრავზე დაკვრა, ისწავლა მუზეუმის ისტორია, ისწავლა თითოეულ ლოტბარ მომღერლების შესახებ. ის მაგალითები გადმოიღო
რომლებიცაც ისინი ღირებულად შევიდნენ ქართულ ისტორიაში. მე მინდა გითხრათ ისე, რომ ადამიანი, რომელიც მოყვარულია თავისი ერისა, ადამიანი, რომელიც მოყვარულია თავისი მხარისა, თავისი ოდაბადესი, ეს ახლა გოდერძი ბუკია, რომელმაც ამას ყოველივე შეუყარა საფუძველი და დღემდე ჩვენამდე მოიტანა ის ყოველი არაჩვეულებრივი ნიმუშები, რომლებიც დავანებულია ჩვენთან და მე მინდა გითხრათ, რომ ადამიანები განმეორებით მოდიოდნენ წელიწადში ერთხელ მაინც, რამე თუ მატრაკიდან წაიღონ ის გულის სადაც სულის საზრდო, რასაც ქვია ქართული მუსიკა, რასაც ქვია ქართული ხელოვნება და ფოლკლორი. ეს უდიდესი შესანიშნავი და შესასრული ნიმუშები ჩვენი ლოდმარ მომხრეებს მიერ ნამღერი და დღემდე მოტანილი.